კაი, როგორ ხართ? დიდი ხნით დავიკარგე, მაგრამ რას იზავ? სამსახური, საქმეები, ოჯახი, ბავშვები, ყველაფერი ერთად ეგრე ხდება ხოლმე. ვაპირებ პატარა საინტერესო ვიდეოების ჩაწერას, თუ მოგეწონებათ, აუცილებლად დამიკომენტარეთ და გამოიწერეთ არხი და დამიწერეთ კიდე რა გინდათ. ვაპირებ ჩემ კონკრეტულ მანქანაზე საინტერესო ხრიკები რა არის, რაღაც აიდუმლობები და ეგეთი ჯადოსნური რაღაცეები გამოვამჟღავნო, ასევე გაჩვენოთ ისეთი მარტივი რაღაცეები, რაც შეიძლება არც კი იცოდით და არადა უნდა გცოდნოდათ, იმიტომ რომ რა ვიცი, BMW-ს ატარებთ, თუნდაც. და ასევე მერე ვაპირებ რამოდენიმე კოდირების ვიდეოც ჩავწერო, რომელშიც ჩემ კონკრეტულ მანქანაზე რაღაცეები ვცადე და გამოვიდა და მერე ალბათ შეიძლება სხვებთანაც გავტესტო და გავამოღამო რაღაცა ახალი. ეხლა კი შემოგთავაზებთ ვიდეოს, სადაც პატარა ხრიკები იქნება. BMW-მ ჩვენზე იზრუნა და ალბათ ყველა ჩემსავით ესე სამჯერ აწვებით ხოლმე, რომ გათიშოთ სიდენის საბარძლის უფრო სწორად გათბობა, მაგრამ BMW-ს ნაფიქრი აქვს ამაზე, ერთხელ დიდხანს დაწოლით ის ითიშება. შემდეგი არის დამალული მენიუ, რომელიც გვერდზე ღილაკზე სადღაც 10 წამი დაჭერით შეგიძლიათ გააქტიუროთ და დაინახოთ. უნდა გადავიდეთ მეათე მენიუში, დიდხანს დავაწვებით. დაიწერება კოდი. კოდი შედგება თქვენი ვინ-კოდის ბოლო ხუთი ციფრის ჯამით. ჩემ შემთხვევაში არის 24. და დავაწვები კიდე დიდხანს. ოპლია, უკვე ჩვენი ამ მენიუ ნახეთ, დიდხანს დაწოლით შედიხართ. ეხლა საწვავი, ვიცი ჩასასხამი მაქვს, 7 ლიტრაა დარჩენილი. მაგალითად, გამოსვლა ისევ დიდხანს დაჭერით. ტემპერატურა თუ გაინტერესებთ ან მაგალითად ვოლტაჟი წავით 14 და 1 მშვენიერია, ისევ დიდხანს დავაწვევით. ბევრი რაღაც ამის ჩამოგიწერთ რა არის, მაგრამ აი ნახეთ ტემპერატურაში შევიდეთ, უკვე აქ საინტერესო არის. გარე ტემპერატურა, გაგრილების ტემპერატურა, ზეთის ტემპერატურა და გამოსვლა დიდხანს დაჭერით. მერე მოძებნით 4-ს ტესტ ენდი, დიდხანს დააწვევით. შეგეკითხებათ მართლა დავამთავრო თუ არა, კიდე დააწვევით და ეგ არის. ესეც დამალული მენიუ.